საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაცია მოხარულია იმ შეხედულების გამო, რომელიც კიშინოვის მერს საქართველოში განხორციელებული რეფორმებისადმი აქვს. ამის შესახებ პრეზიდენტის პრესსპიკერმა მანანა მანჯგალაძემ დღეს გამართულ ტრადიციულ პრესკონფერენციაზე კიშინოვის მერის თორიტ კირტია კირტოვაკეს მიერ მოლდოვის პრეზიდენტად მიხეილ სააკაშვილის მიწვევის კომენტირებისას განაცხადა. Мы сейчас мисли гитхать, если мы кишиневис мэри арис чуен дидихнис мегобари, сак мы отхшират стумрос холме сакартолос, сак мы откаргат арис гатуцно биере були им реформевши, рад чатар дада мим динаре об сакартолоши, гихари аромасети шехедуле баокс мас, имастандакавширебит рад сакартолоши, кетте бада мим динаре обс.